და გითხრათ რომ როგორი ცოდვებიც არ ქონდა ჩადენილი ჩვენ წინაპრებს ჩვენ თანამედროვეებს ჩემი ჩათვლით კომუნისტური რეჟიმის დროს თითქმის ყველა თაობა ყველა ხელმძღვანელმა ძალიან ბევრი გააკეთა იმისათვის რომ ტყვე არათუ შემოენახა არამედ საქართველოში ას ისეთი მასშტაბები ქონოდა როგორც დღესდღეობით. ჩვენ ვიყავით კოლონიალური ქვეყანა, ეხლა დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ. დამოუკიდებელ ქვეყანას თავისი ამბიცია უნდა ჰქონდეს. და ის ბორების გამტანი ქვეყანა პრეტენზიას ვერ აცხადებს იმაზე, რომ ის განვითარებულია, თუმცა ჩვენ განვითარებადაც ვხდიან, მაგრამ ფაქტიურად განვითარებული ქვეყანა ვართ. ჩვენი ინტელექტი, ჩვენი მეცნიერული დონით და შესაძლებლობებით. რაც უფრო ნაკლები ნახევარფაბრიკატი, ანდა გვალი ორი გავა ჩვენგან, მით უკეთეს და ბევრი რამის გატანა, ორების გატანა საერთოდ უნდა იგრძალოს. უნდა იგრძალოს საერთოდ. ჩვენ და იქნებ ჩვენ მოახერხოთ ისე, რომ წლის ბოლომდე დავდოთ სახელმწიფო პროგრამა. სახელმწიფო პროგრამა, რომელსაც დაამტკიცებს ქვეყნის პრეზიდენტი. ეს უნდა იყოს კომპლექსური პროგრამა ჩვენი დღეების მოვლა-პატრონობისა, შენარჩუნებისა, გაშენებისა და ექსპლუატაციისა. ამ სახელმწიფო პროგრამაში, რა თქმა უნდა, ცალკე თავად უნდა ჩამოყალიბდეს ისეთი საკითხები, როგორიც არის განაშენიანება. სკოლებს უწოდებთ, არა სკოლებს. სკოლების მოწყობა, ენერგიების გამოყვანა და უნდა ნათლად ავსახოთ ის ნიადაგები, ის ფართობები რესპუბლიკაში, რომლის გატყევა აუცილებელია. თქვენ იცით, ჩვენთან ბევრი უნიკალური ჯიშია და ევროპის ბევრ ქვეყანაში ძალიან დიდი მოთხოვნა მთელზე, რომელიც ჩვენთან შეიძლება შეგროვდეს დღეებში. რეალურად მიაჩნია ეს ინვესტორებთან მუშაობა. მე ვიცი, მაგალითად იტალიელებს აინტერესებს ძალიან ჩვენი რესურსები. ძალიან აინტერესებს. ავსტრიელებს აინტერესებს. ასეთი 5-10-კაციანი დელეგაცია იქნებ თხოვოთ ავსტრიის მთავრობას, რადგანაც ავსტრია გარკვეულად თავისი რელიეფითაც, თავისი მოცულობით, ტერიტორიით და სხვა. ასე თუ ის უფრო მიესადაგება ჩვენ ქვეყანას და სადღაც ერთი კვირით 10 დღით გავაგზავნოთ და ყველაფერი ნახონ აკურაში, როგორ გამოიყურება. მათ შორის კანონები, რომელიც იქ არსებობს, მათ შორის ორგანიზაციული და სტრუქტურული სისტემები. აი, თქვენ ალბათ მიაქცევთ ყურადღებას, როგორ განსაკუთრებულ დაინტერესებას იჩენენ სპეციალისტები, უმაღლესი რანგის სპეციალისტები, ბუნების მცოდნენი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან. ძალიან დიდი ინტერესია. და თავისი სახსრებით, მთელი ორი წლის განმავლობაში ისინი მუშაობდნენ და დააპროექტეს 7 ტყე პარკი. ესე იგი, საქართველოს დაყოს 7 ზონა. რა თქმა უნდა, სხვადასხვა სიმაღლეებია. რა თქმა უნდა, იგულისხმება, რომ ამ ზონებში ხალხი ცხოვრობს, მაგრამ ეს საკმაოდ დიდი სამუშაოა. რატომ არიან დაინტერესებული? იმიტომ, რომ მათ მიაჩნიათ, რომ ეს მათი კუთვნილებაც არის. იმდენად უნიკალურია, იმდენად საინტერესოა ეს. თუ ჩვენ ამ ბოლო წლებში, ამ გაჩანაგების და გრევის წლებში მაინც შევძელი ტყის ძირითადად გადარჩენა, აქ უზარმაზარი როლი შეასრულა იმ უშაობამ, რომელსაც ათეული წლების განმავლობაში აწარმოებს. სწორედ ტყის მიმართ დამოკიდებული თვალსაზრისით. ადამიანი, რომელსაც თუნდაც ერთი ძირი ხე გაურგავს, ის უკანონო ცულს არ მოიქნევს და არ მოჭრის ეს. და გაუფრთხილდება. წელიწადში ორჯერ, შემოდგომაზე და გაზაფხულზე, ყველა მოქალაქე, ყველა ახალგაზრდა, ყველა ბავშვი
თავის პატრიოტულ მოვალეობად უნდა თლიდეს, თუნდაც ერთი ჯირი ხე დარგოს თავის სოფელში, თავის ეზოში, თავის ქალაქში. ეს შესანიშნავი ტრადიცია იყო. და მე მგონი ყოველგვარი ძალდატანების გარეშე ხალხი როგორ ზეიმზე ისე გამოდიოდა. და ბევრიც გაკეთდა სხვათაშორის. ასე რომ თითქოს ჩვენმა თათბირმა შეგვიქმნა წარმოდგენა იმის შესახებ, თუ როგორ იმუშავოთ, როგორ დავიწყოთ ეს დიდი ეროვნული საქმე, სახელმწიფოებრივი საქმე, როგორი დოკუმენტები შევქმნათ და როგორ მოაწყოთ დიდი მობილიზაცია მთელი მოსახლეობისა ჩვენი ტყეების გადარჩენისათვის და მოვლა პატრონობისათვის, მისი რესურსების გამოყენებისათვის.